მეგობრებო, დღეს ვიწყებთ გაკეთებას ტრაილერის აგექცი რო არის. ამოწეულები, აი ეს რაღაცეები. უნდა გავაკეთოთ. აბა ვნახოთ. მითხრეს რომ კიო შეიძლება გადავიღოთ, პრობლემა არ არის. ასე რომ გავაგრძელებთ გადაღებას. Monster. რაღაცებს გადაასწორებს, რაღაცებს ამოვაჭრებს და რაღაცებს ჩააკერებს. აი ეს ლისტი უნდა ჩააკეროს შეიძლება. ყველა ვარიანტში. ჩაკუჩი მივაწოდე. Satsqali traileri. What happened? Come on. Have a good drip bit, happening. Come on. I know you. Gotta have a drip bit, Tom. ესეთი რაღაცა ხომ შემიძლია ვიყიდო და გავაკეთო, რატო უნდა გავაკეთო ამას $300 ამის გაკეთებაში. მე ტყოდით ამას. ამას ხომ მეც ვიზავდი. აი ნუ ლისად ჩავაკერებ ჩვეულებრივად, რა უნდა ამის გაკეთება. არა უშის. ყველაფერი სწავლით არის, ყველაფერი. ყველაფერს სწავლობს ადამიანი. შემდეგი ვიდეო იქნება როგორ ვაკერებ მე თვითონ ყველაფერს. როგორ დამიზიანეს მაგის ზედავატია. ულეთან ვეუბნები წინასწარ რომ ანუ არ დამიზიანო რა. ხოლმე და მაინც დააზიანეს, მაინც დამიზიანეს. არა და არ შეიძლება გაჩერება ერთი წამითაც რომ მიდიხარ სამუშაოზე. ამის გულისთვის არ უნდა გაჩერდე. შაბათ-კვირას თითქმის ყველა ესეთი ადგილი დაკეტილია, იმიტომ რომ აქ ეგრეა, საერთოდ აქ ეგრეა. და სამწუხაროდ და ეხა მიწეს ბალსა და ხელშუა. აქ ყავდა თამანქანა ყავდა დაყენებული და მეთქი $30 მოგცემ მეთქი და სწრაფად გამიკეთე მეთქი და მოკლედ იმუშავა მაგის საკითხმაც ესე იგი რაღაცა სოფელია რა ფაქტიურად და აქაც არის რომ ისე რომ ანუ სამუშაოები არ არის რა ფაქტიურად რა ეს ეთყობა გასაჩერებელი ადგილია ისეთი პარკინგია ეთყობა რა და მინდა რომ ბოლომდე გადავიღო ეს ვიდეო კარგი ვიდეო გამოვა თემი მანქანა
იმედი მაქვს კარგად გააკეთებინა. მარცხენა მხარეს აქა მოვაჭრევინე მაშინ პატარა ადგილი და აქ პატარ-პატარა ჩაღუნულებს აი ამ ადგილას ჩაღუნულს ამოჭრიან პატარა ადგილს. ჩაკერებით და ჩააკერებენ მას. მაშინ ეგაც გინა ამოვაჭრენ და ახალი უნდა ჩააკეთონ. პრინციპში მაგას რასაც აჭრიან, მაგისი გასწორებაც შეიძლება და ჩაკერება ჩვეულებრივია. ახალი რო არ ჩააკერა. ისეთი დაუნულია. სანამ მაგას გაასწორებენ. ორი შეღუნულია ეს თქო. აქვია სტოიკა თუ რა ვერა და ბოძი. დიდი ხანი მომინდეს ხა იმიტომ რომ მაინც არ იქნება რა ისე რომ ჩემი კაცია ისეთი ძლიერი ლიფტია, ანუ არ სწორდება ნორმალურად. და მაგიტო არის რომ ჩამიჭრეს. yani I know why they took it out. I just they couldn't stop that one now. So that post couldn't stop that power car. I know what you were going to say. You're going to put ribbon in? იმას ჩავაჭრით რომ მაგის ტიკეტ შევაკეთე. არაფერი მოსწეს ახლა. ვემალე.
გარგალკა. ჩვეულებრივი დენჯერესი კაცი. I help you, you know. Inside there. I go catch 4 foot. You got to that down, you don't make it wild. ჩოლბი შურპებიან საით საკლოკებს რო ეძახიან ეგეთი რაღაცები მიდის და გონი ჩოლბი შურპთა დამაგრება არ განსხვავდება როგორც ჩანს სპეციალური საშუალებაა რომელთაც თვითონ ის საკლოკებს ამაგრებს
ტრეილერი. სამწუხაროა რომ არ ვფრთხილებიან რა ეს თვითონის ფორკლიფტი ქვია იმ ტრაქტორებით რო შემოდიან რას ცალაგებენ. ჩააღუნეს, ვიღუნეს, მოღუნეს თან ეს ქაღალდებზე სადაც მუშაობ. რაღაცნაირი სხვანაირი ეს ტიპი გვალი ასაღები ფორკლიფტები, ტრაქტორები რომელთაც შემოდიან. და რო დებენ ზევიდან ქვევით რო აწვევიან აი ზუსტად აი ეს უნავა და სამწუხაროა რა ეს რაღაც აუხსნენ უფრო მადლიერებიც ვიქნებოდით არა აი სტოპი არის სპეციალურად ქართულად ზაკლებ კარვი როგორ არის სპეციალური არის აი მაგის დასამზადებელი საინტერესოა ალბათ მეგობრებო ეს ჩაკერებითი პროცესი ახალი ვიდეოც გვაქვს